Pedophilis გახშირებული ფაქტები ბოლო დროს არასრულწლოვნები პედოფილების მსხვერპლნი ხდებიან. Ფაქტების უმრავლესობა ძირითადად სოციალურ ქსელ TikTok-ში ვრცელდება. Ბავშვთა საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციები ადასტურებენ, რომ ხშირად სექსუალური შევიწროების მსხვერპლი მოზარდები ხდებიან. Იმის გამო, რომ მცირეწლოვნები გვიანაც ცნობიერებენ გარყვნილი მიმოწერის შედეგებს, ხშირია სუიციდის მცდელობებიც. Როგორ უნდა დაიცვას მშობელმა შვილის სექსუალური ზეწოლისგან? Salome Ustalishvili მუშაობდა თემაზე. Ირაკლივა შენ 28 წლის. ნათია ვარ 14 წლის. სასიამოვნოა ნათია. მიუხედავად იმისა, რომ მოზარდი 28 წლის კაცს ეუბნება, რომ ჯერ მხოლოდ 14 წლისაა პედოფილიაში მხილებული, მასთან კონტაქტს არ წყვეტს და თინეიჯერთან სექსუალური კავშირის დამყარების სურვილზე საუბარს აგრძელებს. ვინმე ირაკლი არასრულწლოვანს ფოტოების გაგზავნასაც სთხოვს, სურათი იმედენად პორნოგრაფიულია, რომ მიმოწერის ტირაჟირება ეთერში მიზან შეწონილი არაა. Აუ, მე პატარა ვარ ალბათ ჩვენთვის. Ხო, მაგრამ მე პატარები მომწონს ჩემზე, ჩემზე დიდები არა. გააჩნია, როგორ გამოიყურები და როგორი ხასიათები გაქვს. Რატო? Რავი, ბავშვობიდან მიყვარს რომ უზრდი. Არა, მოგეფერებოდი და მოგეალერსებოდი, შენთან სექსი მშვენიერი იქნებოდა. Უი. Მართლა? ქალიშვილი ვარ. Ხო. Ვიდეოები სოციალურ ქსელში საჯაროდ ვრცელდება. პედოფილების სამიზნე ძირითადად 14 წლამდე მოზარდები არიან. Როგორც მიმოწერით ირკვევა, ისინი ადრესატებთან სექსუალურ კონტაქტსაც ამყარებენ. Pedophilები არც პორნოგრაფიული სახის ვიდეოების გადაღებას და შემდგომ პატარებისთვის გაგზავნას ერიდებიან. Პროცესი უკონტროლოა. Процесები რომ უკონტროლოა და საბოლოოდ შედეგები მძიმე სურათით სრულდება, ამაზე ბავშვთა საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციაში საუბრობენ. Თიკო აბაშიძის თქმით, მოზარდებს სოციალურ ქსელთან შეუზღუდავი წვდომა აქვთ და პარალელურად ისინი რამდენიმე აკაუნთით სარგებლობენ. აბაშიძის თქმით, ამის გამო მშობელს უჭირს გააკონტროლოს ვისთან და რა სახის კომუნიკაციას ამყარებს შვილი. Ბოლო პერიოდში ძალიან გახშირებულია საქართველოს მასშტაბით პედოფილიის ფაქტები არასრულწლოვანი ონებსა სოციალურ სივრცეში, ვინაიდან მშობლები ფაქტიურად არაკონტროლებენ ამ სოციალურ ქსელებს, ჩვენ არ ვიცით თუ რა მდგომარეობა ბევრ არასრულწლოვანთა ხშირად რაც ჩვენ ხელში გვივარდება შემთხვევები, ეს არის დაახლოებით 10, 12, 13 წლის სამიზნე ჯგუფები, რომლებსაც წერენ 35, 40 წლის მამაკაცები, სხვადასხვა ტიპის შეტყობინებებს ბავშვებს ეშინიათ, არ აქვთ მშობლის მიმართ ნდობა და მათი რგლივ შეიძლება არ აღმოჩნდეს ისეთი ადამიანი რომელიც შეძლებს ამ ბავშვების დაცვას რეალურად. ამიტომ ეს ინფორმაციები ხშირ შემთხვევაში არის გამოუძიებელი და 80% პედოფილი არის დაუსჯელი ქვეყანაში. Suicidis მცდელობა და suicidamde მიყვანა სწორედ ამ მდგომარეობამდე მიდიან პედოფილიის მსხვერპლი ბავშვები ფსიქოლოგების დაკვირვებით. სპეციალისტების თქმით, მოზარდი ფაქტების შესახებ მშობელს ვერ ან არ უყვება და საბოლოოდ სურათი შემზარავია. გავრცელებული არის სოციალურ ქსელში პატარა მოზარდების ესეთი მცირეწლოვანი ბავშვი ბავშვების დარეგისტრირება, რაც ნაკლებად კონტროლირდება მშობლების მხრიდან, რაც მეტად უფრო იწვევს პედოფილიის გავრცელებას და ხშირ შემთხვევაში მიუყავართ სუიციდამდე ყველაზე უარესი მდგომარეობის შედეგი დგება, იმიტომ რომ ბავშვის ფსიქიკური მდგომარეობა არ არის შესაბამისი ზეწოლისთვის მზად და ისინი ყველაზე უარესი შემთხვევაში მიმართავენ სუიციდს სამწუხაროდ. Აჭარის უმაღლესი საბჭოს ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ კანონმდებლობაში გათვალისწინებულია სასჯელი მათთვისაც, ვინც პედოფილიის შესახებ იციან და ფაქტებს ხელს აფარებენ. ცოტნი ანაინძის თქმით, ხშირია შემთხვევები, როდესაც თავად მსხვერპლი საკუთარი სურვილით პედოფილთან მიმოწერას და კომუნიკაციას არ წყვეტს. Პირდაპირ არის დანაშაულზე საუბარი, როცა ასეთ შემთხვევაში ის ფორმულირება, რაც თქვენ ჩამოაყალიბეთ, ეს არის დანაშაული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 151 მუხლით განსაზღვრული, რომელიც არის ძიმე კატეგორიის დანაშაული, მით უფრო თუ ჩვენ საუბრობთ მცირეწლოვანზე. Ასეთი ფაქტი, რა თქმა უნდა, რეაგირების გარეშე არ უნდა დარჩეს და ამავდროულად კანონმდებლობა ითვალისწინებს დანაშაულის შეუტყობინებლობას. Როცა მოქალაქე არის ინფორმირებული სავარაუდო დანაშაულთან დაკავშირებით და ამის შესახებ სამართალდამცავებს არაცნობებს, რა თქმა უნდა, ისიც უკვე ექცევა სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის ქვეშ. Შესაბამისად, ყველა მოქალაქეს ამ კუთხით
მობილიზება მართებს, თვითონაც ინფორმაციის ცოდნის გამო არ მოექცეს სავარაუდო სისხლისამართლებრივი პასუხისგებლობის ქვეშ. Ინტერნეტ სივრცეში მსგავს ფაქტებს კონტროლი არ აქვს. არასრულწლოვნებს წვდომა თითქმის ყველა სოციალურ ქსელთან აქვთ. ყველაზე ხშირად მსგავსი მიმოწერა და ვიდეოები TikTok-ში ვრცელდება. უფლება დამცველები მშობლებს ურჩევენ, ბავშვების ინტერნეტთან შეუზღუდავი წვდომა აკონტროლონ, რადგან შესაძლებელია ერთ დღესაც მათი შვილიც მსხვერპლი გახდეს.